ფიქრი მართავს ადამიანს, მაგრამ უმჯობესი იქნება თუ ადამიანი ისწავლის ფიქრის მართვას. აუცილებელია იაზრონო იმისთვის, რომ იარსება. ფიქრმა შექმნა ხილული თუ უხილავი სამყარო. ფიქრმა გააჩინა ადამი და ადამს გამოუცდილმა ფიქრმა დააკარგვინა სამოთხე. ამიერიდან მე მამა პეტრე კოლხი ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში შეხვდებით. ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე. მოგესალმებით. საღამო მშვიდობისა. დღეს ხუთშაბათი, ეს ნიშნავს იმას, რომ პირდაპირ ეთერში არის საღამოს 7:00 წუთზე მამა პეტრეს საავტორო გადაცემა ფიქრები. დღეს ჩვენ ძალიან აქტუალურ და მტკივნეულ თემაზე ვისაუბრებთ, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და თემაა, რომელიც წლების მანძილზე მაწუხებდა და ყოველთვის მომაღლა და აშკარად და დაუფარავად საუბრობდი ამ საკითხთან დაკავშირებით, საჯარო გამოსვლებში თუ სოციალურ ქსელებში. დღეს მე პირდაპირ ეთერში მინდა ამ თემას შევეხო, რომელიც არ არის მხოლოდ სამწუხაროდ ჩემთვის მტკივნეული საკითხი და თემა, ეს მთელს ერს, მთელს ეკლესიას ალბათ უნდა აწუხებდეს, ვინაიდან პრაქტიკულად ჩვენ ამით ძალიან დიდ შეცდომაში და შეიძლება ითქვას ჩიხშიც შევდივართ. ვისაც გადაწყვეტილი აქვს პატარა ასაკში წავიდეს მონასტერში და აღიკვეცოს ბერადის უამრავ წინააღმდეგობებს აწყდება და საბოლოოდ შეიძლება საკუთარ თავში აღმოაჩინოს, რომ ამისთვის ჯერ იყო ადრე და არ იყო მზად. თუმცა ჩვენ როდესაც გადაწყვეტილებას ვიღებთ და ახალგაზრდა ასაკში, ძალიან პატარა ასაკში, არასრულ წლოვანს აღკვეცავთ ბერად, არასრულ წლოვანზე მეტად ჩვენ უფროს თაობას მოგეკითხება და მოგეთხოვება, რადგან ჩვენ წესით მეტი გამოცდილება უნდა ქონდეს ვიდრე იმ მოზარდს, რომელიც ხიბლის მიერი მდგომარეობით მოვიდა მონასტერში და საბოლოოდ შეცდომით დარჩა. ამ და უამრავ საკითხებთან დაკავშირებით დღეს პირდაპირ ეთერში ჩვენი ეთერის სტუმარია 25 წლის სკიმბერ მონაზონი მამა ელია, რომელთანაც მეგობრობ, რომელთანაც უამრავი წელი მაკავშირებს და სამწუხაროდ მინდა ვთქვა, რომ ვფიქრობ ჯერ კიდევ ძალიან პატარა არის იმისათვის, რომ მას ეტვირთვა ესეთი უმძიმესი ტვირთი და ჯვარი, როგორიც არის სკიმბერ მონაზნობა. უკვე 9 წელიწადია ცხოვრობს მონასტერში, უკვე 9 წელიწადია არის ბერი პრაქტიკულად 17 წლის ასაკიდან და მე მას ძალიან დიდი მადლობა მინდა ამ საჯაროობისთვის გადაუხადო, ძალიან დიდი მადლობა მისი გულწრფელობისთვის, სითამამისთვის. დაგლოცე მამა ილია და მოგესალმებით. გაიხარეთ მამა პეტრე, თავად დაგლოცეთ. კიდევ ყოველისა მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. დღეს არის საცენ კათალიკოსის ხსენება, გრიგოლ ხანძთელის მოწაფის. შეგვეციოს მისი ლოცვა ჩვენ და სტუდენტ საქართველოს. მამა ელია, ძალიან თამამი გამოჩნდით დღეს ჩემს თვალში და ერთიორად ამაღლდით იმდენად, რამდენადაც ისეთ მწავე კითხვებზე მოგიწევს პასუხის გაცემა, რომლისთვისაც ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი არ არის მზად, მით უმეტეს შენი თაობის ადამიანი, რომელმაც პრაქტიკულად თითქოს გადადგა ბერობის ნაბიჯი, მაგრამ რეალობაში ძალიან ბევრ სირთულეს და სიმკაცრეს წააწყდა და აღმოაჩინა საკუთარ თავში ალბათ, რომ ეს ძალიან ადრეული ნაბიჯი იყო და ძალიან დაუფიქრებელი ნაბიჯი. მამა ელია, როგორ ფიქრობ დღევანდელი გადასახედიდან? ხარ უკვე 25 წლის და 17 წლიდან ცხოვრობდი მონასტერში. აი, გულწრფელი რომ იყო და გულწრფელობის გარეშე ამ გადაცემას არანაირი ფასი არ ექნება, რამდენად სწორი გადაწყვეტილება იყო თავის დროზე მიღებული და რამ გადაგაწყვეტინა, რომ 17 წლის ასაკში აყვეცილიყავი ბერად? ვერ ვიტყვი, რომ მონასტერში მე მიყვანა ან უსასკო ღვთისმსახურმა ან რაღაც ცხოვრებისეულმა განსაცდელმა. დღევანდელი გადასახედიდან მაშინ დაწმუნებული ვიყავი, რომ ეს იყო ჩემი ესეთი მყარი გადაწყვეტილება და დაწმუნებული ვიყავი ჩემ თავში და ჩემ გადაწყვეტილებაში. მაგრამ დღეს დღევანდელი გადასახედიდან ეს იყო ნაჩქარევი გადაწყვეტილება ჩემ, იმიტომ რომ 17 წლის ასაკში ადამიანი არ არის ჩამოყალიბებული, არ არის მზად იმისთვის, რომ ერთ დღეში გადაწყვიტოს მისი მთელი ცხოვრება. არ არის ამისთვის საკმარისად განვითარებული. არ ვნანობ დღეს როგორი ვარ მონაზონი ვარ, მაგრამ ამ გამოცდილებით და დღევანდელი გადასახედიდან არ ვიჩქარებდი მონაზონს და ხვეცას. გარკვეულ პერიოდს დაუთმობდი პირად განვითარებას, განათლებას, მონასტერში შეიძლება მეცხოვრა, მაგრამ უფრო მეტ დროს დავყოფდი მორჩილებაში, უფრო მეტად გამოვიწვრთნებოდი და შემდეგ მივიღებდი მონასტერს. მამა, დღეს 25 წლის ასაკში რო იგივე გადაწყვეტილებას იღებდე და ფიქრობდე, რომ მონასტერში უნდა წახვიდე, დღეს როგორ ფიქრობ,
გადადგამდი ამ ნაბიჯს და გახდებოდი ბერი? აუცილებლად. მაშინ თუ კი აუცილებლად გახდებოდი ბერი, პრაქტიკულად 9 წელია ხარ მონასტერში და 9 წელია ბერობის ჭაპანს ეწევი. როგორ ფიქრობ, ეს იყო მხოლოდ შენი თავისუფალი ნების გამოხატულება თუ უბრალოდ რაღაც გავლენების ქვეშ მოექეცი თავის დროზე და ამან გადაგაწყვეტინა ის, რომ აკვეცილიყავი ბერად? ეს იყო თავისუფალი ნებაც და იყო გავლენაც. იმიტომ რომ დღეს სამწუხაროდ გვაქვს ესეთი ტენდენცია, რომ გვჭირდება ყავდეს მონასტერში სასულიერო პირები, მონოსნობის სიმრავლე ყავდეს და არა ხარისხი, არ მიფიქრობს იმაზე, თუ როგორი ხარისხი გვექნება. ყველა წინამძღვარი ძირითადად არავშევაწყობას არ ვაყენებ, ყველას თავისი ესე ვთქვათ ამბიცია აქვს ამის მხრივ, რომ ყავდეს ბევრი მონაზონი, ყავდეს ბევრი მორჩილი, ბევრი შემოსილი, რომ ამით გამოჩნდეს ამ ხალხის წინაშე, ან ღვთაემთავრის წინაშე და რაღაცის გამო, ხარისხის გამო, პატივის გამო ყავთ სიმრავლე ადამიანების და სამწუხაროდ არ ზრუნავენ მათ სულებზე. ძირითადად გადართულებიათ შრომაზე, ვაშენებთ ტაძრებს, ვაშენებთ ეკლესიებს, ვაშენებთ სენაკებს, კელიებს და ყველაზე მთავარი გვავიწყდება ადამიანის სული. ამ დროის განმავლობაში ჩვენ ვკარგავთ ადამიანებს, ვკარგავთ ადამიანის სულებს, იმდენად ვართ ორიენტირებული მშენებლობაზე, გვავიწყდება და ჩვენის უმთავრესი. ვიღაც ლოცვა შეგვიძლია სათანადოდ და ვიღაც წარმოთებით ისე სულიერად. ამიტომ უნდა იყოს რაღაც პერიოდი ადამიანს უნდა მიეცეს განვითარებისთვის, მithumetes ახ ახალგაზრდა ადამიანებს ამოდის მონასტერში, ყოველად დაუშვებელი არის მისთვის მონასტრობის მიცემა. ესე მაგა შეიძლება ჩვენ ვითხოვდეთ, შეიძლება ჩვენ გვინდოდეს, ხიბლი გქონდეს, აუცილებლად ხიბლი გვაქვს 17 წლის ასაკში და 18 წლის ასაკში. და თქვა მოწონ შესამოსელი, მოწონს ეს ყველაფერი. რაღაც დავამტკიცოთ, აი ყველაზე რთულს ვეხებით, ან მონაზნობა არის ყველაზე დიდი შესაძირი, რაც შეიძლება ადამიანმა გაიგოს ღვთის წინაშე, ეს არის საკუთარი თავი და საკუთარი სული. 9 წლის მანძილზე მამაო გულწრფელი რო ვიყოთ და მათემატიკური სიზუსტით რომ დამიმტკიცო რომ არასდროს არ მქონიაო ეს განცდა, მაინც ვერ დაგიჯერებ, იმიტომ რომ 9 წლის მანძილზე უამრავი მჭუნვარება გექნებოდა, უამრავი წინააღმდეგობა გექნებოდა საკუთარ თავთან. ამ 9 წლის მანძილზე ყველაზე მეტად როდის გინანია რომ იყავი ბერი და რის გამო გინანია ის რა იყო, რის გამოც არ მოგინდა რომ ყოფილიყავი მონაზონი? მოგიხსენებათ, რომ ახალგაზრდა ადამიანს ძალიან ბევრი ვნება აქვს, ძალიან ბევრი ფიქრი აქვს, ძალიან ბევრი ინტერესი აქვს. 17 წლის ასაკში არ აქვს გავლილი ადამიანს არაფერი ცხოვრება. პრაქტიკულად არიცი რაზე ამბობუარს. რაზე ამბობუარს. და დროთა განმავლობაში ასაკთან ერთად, ასაკის მატებასთან ერთად მოდის ეს ფიქრები, ეს აზრები, ეს ვნება, ეს ყველაფერი და 1000 ფიქრი მოდის თავში, 1000 ესეთი ბრძოლა მოდის ეს მოგიდან, რომ ეს 1000-ს გაწოდებს და გაწოდის ადამიანს და ამ ყველაფერთან ბრძოლა არის საშინელება. შეიძლება რაღაც მომენტში დაქცეს კიდეც და იმ ინტერესმა, ამისო შენ ეს არ გაგიკეთებია, შენ ეს არ გაგიულია, მოდი ესეც ვნახოთ იმის იმედზე, რომ ღმერთი მოწყალია, ხმეთი კაც მყორი არაუშავს ინანული მექანიზმებს. არაუშავს, მოდი აბა ესეც ვნახოთ და ესეც, მაგრამ გვექნება კი შემდეგ სათანადო სინანული და ამ ყველაფერზე მაღლება. აი ეს არის პრობლემა. სათანადო სინანული არ მაქვს და ხმეთს ყოველთვის ამოსთხოვ და მომცეს სათანადო სინანული. ანუ ბევრი ადამიანი არ მომბობ იმას, რომ დღეს რაღაც სულიერების სიმაღლეზე ვარ და არ ვარ დაცემული და ამ ყველაფერზე მაღლობდგევარ. ძალიან ბევრი ადამიანი ამას ვერ გაუმკლავდა, ბევრი ახალგაზრდა რომელიც აღიკვეცა ამ ასაკში, რომელმაც აიწყო მონაზნური ცხოვრება საკმაოდ კარგად თავიდან, იმიტომ რომ ახალ აღკვეცილ მონაზნს ხმეთი გაძლევს მადლს, ერთბაშად გეძლევა ეს მადლი, მაგრამ ამ მადლის დამტევები ყველანი ვერ ხო ფინანსის შემთხვევა მამაო, რომ აი შენს ასაკში ვინმე აღიკვეცა ბერა და მე მიუტოვებია მონასტერი და გაქცეულა მონასტრიდან და რატო ხდება ეს ამ გამოწვევების წინაშე, როდესაც დგას სასულიერო პირი, როდესაც ვიღებთ ასეთ მწარე გამოცდილებას, იგივე რატო მეორდება და რატომ ხდება ხოლმე რომ ჩვენს პერიოდში და ჩვენს ეპოქაშიც 17 წლის მოზარდები არასრულწლოვანი ადამიანები ისე ხდებიან ბერები და ამ გამოცდილება მაინც უარყო არ გასწავლა? სამწუხაროდ ესე არის. არ ვფიქრდებით და არ ვსვამთ კითხვებს, რატო ხდება ეს,
რატო ანუ ადამიანს რომელსაც არა აქვს კიდევ ერთხელ ამას დაუბრუნეთ, რომ არა აქვს შეცხოვრებისეული გამოცდილება და აქვს ინტერესები რაღაცის მიმართ, ის მოკლებული არის სითბოს, სიყვარულს, ანუ ყველაფერს და უჩნდებათ ამ ყველაფრის ძიება და ეძებენ არასოდ, არა ღმერთში ეძებენ ამას უკვე, რადგან არ ყავს სწორი მასწავლებელი, გამოცდილი მოძღვარი, რომელიც მის ცხოვრებას მიმართავს ღვთისკენ და მის ყველა სასხობას დაამყარებინებს ღმერთზე. მერე იწყებენ ეს ადამიანები ადამიანების ძიებას ისევ და ადამიანებზე ამყარებენ იმის სასხობას. ბევრი ახალგაზრდა არის სამწუხაროდ, ვინც წავიდა, დაუტევა მონაზნობა, დაუჯახდა ცოლი, მოიყვანა შვილები, ყავთ ბევრი საზოგადოებით არის ასული, ბევრი ამ ქვეყანაში არის ისევ, ღმერთი შეეწიოს ყველას, ღმერთმა გაუნათოს გონება, არ უნდა დაგვაუწყდეს ჩვენ ის, რომ შეიძლება გავიქცეთ, წავიდეთ, დაუტოვოთ მონასტერი, მაგრამ მონაზნობას სადაც არ უნდა წავიდეთ, ყველა მონაზნები ერთი, იმიტომ რომ ჩვენ აღთქმები გვაქვს დადებული ღვთის წინაშე, ღმერთს აღთქმა დაუდეთ, რომ ვემსახურებოდით ქალწულებით, უბიწუებით, მონასიდან გაუსლელობით და რამდენჯერ დაარღვიეთ მამა ეს ძალიან ბევრჯერ, ძალიან ბევრჯერ და თითქმის ვერცეთ აღთქმას ვერ ოსულებ, მაგრამ მაინც ვცდილობ, მადლობა ღმერთს და არ დავამბობ. მამა, შენი გადასახედიდან როგორ ფიქრობ, რა უფრო მართებული და სწორი იქნება ადამიანი ერისკაცი ღირსეული იყოს თუ სასულიერო პირი, რომელიც დაცემულია და რომელსაც სულიერება მხოლოდ ანაფორი ჩაცმა გონია? დაცემული ადამიანიდან და სასულიერო პირიდან შეიძლება უფრო მეტი ვისწავლოთ და ბევრი მაგალითი მივიღოთ მისგან. მამა, აი გისმენთ, გიყურებთ და მე თვითონ ძალიან დიდი ემოცია მიყრობს იმასთან დაკავშირებით, რომ ახსენდება შენი წარსული, უამრავი ადამიანი დადებითად გახასიათებს შენი კუთხიდან, იმერეთიდან, დღესაც საოცარი მესიჯები მოგწერეს და საზოგადოების წინაშე ხმამაღლა მინდა ვთქვა, რომ მამა ილი არის უკეთილშობილესი ადამიანი და დარწმუნებული ვარ, მისი ცხოვრების წესით ის აუცილებლად უფლისთვის სათნო იქნება და ყველაზე საინტერესო მამა ილიას ცხოვრებაში არის ის, რომ დედამისი სასტიკი წინააღმდეგი იყო, რომ მამა ელია ბერად შემდგარი იყო, თუმცა შემდგომ მოხდა ისე, რომ დედამისიც გახდა მონაზონი, ბაბუამისიც გახდა მონაზონი და ისინი ერთ ეპარქიაში ემსახურებიან ღმერთს და მამა, დედამ გადადგა ნაბიჯი ისეთი, რომელსაც შინაგანად ის ყოველთვის ეწინააღმდეგებოდა. ეს ნაბიჯი ღვთის სიყვარულით იყო გამოწეული თუ მისი ერთადერთი შვილის სიყვარულით? მისი ერთადერთი შვილის სიყვარულით, იმიტომ რომ ძალიან ესეთი თბილი, ზედმეტად ემოციური და რაღაც დამოკიდებულა ვქონდა ბავშვობიდან მინდა დედაოს და ზედმეტად მოჯაჭული იყო ჩემზე და დედაო ვერ დაიტია ეს ყველაფერი და ვერ გადაიტანა ჩემი სიშორეოცა მიმანსაში წამოვიდე და სასტიკი წინააღმდეგი იყო, ჯანმრთელობის სერიოზული პრობლემები შეექმნა ამის გამო და რადგან ის ვერ გადამაფიქრებინა და ვერ გადამაწმინა ჩემს გადაწყვეტილებაში, თვითონაც მიიღო გადაწყვეტილება და დარჩენილი იყო მონასტერში. ეს რა თქმა უნდა ჩემი სიყვარულით გააკეთა, მაგრამ დღეს დედაო ჩემზე ბევრად წარმატებული და კარგი მონაზონია და შემიძლია ხმამაღლა ვთქვა ის, რომ დედაო რო არ ყოფილიყო და დედაო რო მონაზონი არ იყოს დღეს და არ მეწეოდეს მისი ლოცვით, შეიძლება მე დღეს მონასტერში აღარ ყოფილიყო. აი ეს კითხვა მინდოდა დამესვა. დედამ გადადგა ნაბიჯი და წამოვიდა მონასტერში მისი ნების წინააღმდეგ მისი ერთადერთი შვილის სიყვარულის გამო. შვილი, რომელიც მისინებით მოდის მონასტერში და უჯანყდება დედას დღევანდელი გადასახედიდან, დარჩა მონასტერში ღმერთის თუ უფრო დედის სიყვარულის გამო? დედის სიყვარულის გამო, მაგრამ ღმერთი შეიძლება. სამწუხაროდ ჩვენ რეკლამაზე გავდივართ, დაგველოდეთ, კვლავ პირდაპირ ეთერში დავბანდებით. ფიქრი მართავს ადამიანს, მაგრამ უმჯობესი იქნება თუ ადამიანი ისწავლის ფიქრის მართვას. აუცილებელია იაზროვნო იმისთვის, რომ იარსება. ფიქრმა შექმნა ხილული თუ უხილავი სამყარო. ფიქრმა გააჩინა ადამი და ადამს გამოუცდელმა ფიქრმა დააკარგვინა სამოთხე. ამიერიდან მე მამა პეტრე კოლხი ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში შეხვდებით. ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე. მოგესალმებით, ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში დაბრუნდით საკმაოდ მწვავე საკითხებით და შეკითხვებით. მე აღფრთოვანებული ვარ მამა ელიას სითამამით, თუმცა
დარწმუნებული ვარ, მამელია დარწმუნებული იყო იმაში, თუ აქ გადაწყვეტ დამოსვლას, ის ყველა კითხვას გულწრფელად უპასუხებდა. ერთი კითხვაც მაწუხებს მამელია, რომელიც მინდა დაგისვა, რაც არ უნდა მტკივნეული იყოს. როგორ ფიქრობ, შეიძლება შენს ცხოვრებაში დადგეს ისეთი მომენტი, რომ უარი თქვა პირობაზე და შექმნა ოჯახი და ყავდეს შვილები? Ապատի ես էտի գոսվելովիս թույս դա ամգետ խույս թույս, մագրան մարդլ շեմ ածուխա դա դագիշտիտ։ Կի, ես պիքրեմի գոպիլա դա կադամի տանի ես ակամոտ մտքիմն է ուլատի միտա դա գոլ ադամի ես ունդարո միսկան հաղաց դարչ ես անցխորեպեշ ուղալաս խավտես շվիլի, խավտես ուջախի դատքմամում դա բավ շուրասակ շեմաս հատպիքտով տանդատան ես պիքրեպի մոտիս դա դղեսացարիս ես պիքրի, դղեսացարիս ամխրի იმედია ღმერთ შემეწევა რომ ეს ყველაფერი გადავიტანო. მამაილია დღეს შენ ნახევარ საქართველოზე მეტი გისმენს და ალბათ ყველა ღრთოვანებულია შენი გულწრფელობით, ყველაზე მეტად ის ადამიანები, ვინც შენ პირადად გიცნობენ და ძალიან დიდ პატივს ქცემენ პირველ რიგში შენი ადამიანობიდან და სიკეთიდან გამომდინარე. შენ იმ ადამიანების რიცხვში ხარ ჩემ ცხოვრებაში, ვინც არც ერთ ეტაპზე ცხოვრების არ გაბაროტებულა და არასდროს არავინ არ განუკითხავს და შენთვის ეს არის ალბათ ყველაზე დიდი სათნოება, რაც კი გაგაჩნია სხვა სათნოებებთან ერთად. ამ ადამიანების რიცხვში, ვინც დღეს შენ გისმენს, გიყურებს, ალბათ უამრავი ახალგაზრდა იქნება პირველ რიგში. რას ეტყოდი მათ ამ გამოწვევების წინაშე, თუ ისინი დაადგნენ და რაღაც მჭუნვარების ჟამს, რაღაც განსასდელის პერიოდში, რაღაც წინააღმდეგობების დროს, რომელიც ყოველდღიურ ცხოვრებაში შეიძლება ჩვენ წაგვაწყდეს, ღირს კი ამ ყველაფრის გამო წახვიდე მონასტერში და ბერად აღიკვეცო, როდესაც ხარ ძალიან პატარა ასაკის, ძალიან გამოუცდელი და სწორედ ამ ტიპის გამოცდილებიდან გამომდინარე რა დარეგებას მისცემდი ამ ტიპის ახალგაზრდებს? მოდი იქიდან დავიწყოთ, რომ მონაზვნობა, ბერობა, ძალებში ბერობა, არასოდეს ტერმინია ბერი არის ხცოვანი მონაზონი, გამოცდილი, რომელსაც შეგვიძლია რაღაც კითხოთ სულიერი საკითხებში, რაღაც რჩევა მიიღოთ მისგან, ჩვენ ვართ მონაზვნები, მონაზონს ქესი არ აქვს, ქალის კაცით მონაზონი ვართ. მონაზვნობა არ არის საავადმყოფო მართლმადიდებლობისთვის, ქრისტიანობისთვის, მაგრამ ის ძალიან დიდ როლს თამაშობს მართლმადიდებლობის ცხოვრებაში, საქრისტიანოში. ახალგაზრდა ასაკში, როცა მივიდა, შეიძლება ძალიან ბევრი ანუ ვერ ვიტყვი იმას, რომ ანუ 100% არ მართლდება ახალგაზრდა ასაკში ამლებიჯის გარდა. თუმცა უმრავლესობა მაინც უმრავლესობა ნანობს და ვერ ამართლებს ბოლომდე და უჭირთ გარკვეული პრობლემები აქვს. ძალიან ბევრს ვიცნობ, რომელიც ღემდე იწვის და სამაგალითო სასულიერები არის, მაგრამ ამისთვის ჩვენ გვჭირდება კონდეს განათლება. ანუ ახალგაზრდა ასაკში, თორსა ეს გადაწყვეტილი გვაქვს, თუ გვინდა მონაზვნობა, ჯობი არის უთჩევ ყველა ახალგაზრდას განათლება მიიღოს, ისწავლონ სემინარიაში, აკადემიაში, ანუ ნებისმიერ სხვა სასწავლებელში, განათლდნენ, განათლებულები იყვნენ რაღაც პერიოდის მანძილზე და მე დაუკავშირდნენ თავის ხოვრება ხმელს. ანუ ამ ყველაფერთან ბრძოლაში გჭირდება თეოლოგიური განათლებაც. ანუ მარტო შრომა და მონობა ვერ გადაგატანინებს იმ ბრძოლას და აუცილებელი არის, რომ ყავდეს მოწყობილი. მამაო, რომ თანამედროვე ბერებს, მით უმეტეს შენი ასაკის ბერებს სათანადო განათლება აკლია. რა თქმა უნდა, გვაკლია განათლებაც და არ გყავს სამწუხაროდ ბევრი ისეთი მოძღვარი, რომელიც ღმერთამდე მიგვიყვანს და სწორად დაგვანახებს რა არის მონაზვნობა და რა მონაზვნობის არსი. ამიტომ უნდა შევარჩიოთ ჯერ კიდევ ყოვლისა მოძღვარი ისეთი, რომელიც თავისი ცხოვრებით არის მხადაგებელი, თავისი ცხოვრებით არის ქრისტიანი და რომელსაც მივენდობთ და ვანდობთ ჩვენ სულს, რომელიც სამყაროზე ძვირფასი და მნიშვნელოვანია. მამა, ცხოვრების რაღაც ეტაპზე გაბრაზება, ნუ თუ არ გქონია იმ ადამიანების მიმართ, ვინც შენი გულუბყვილობით, სარგებლობდა გულწრფელობით, მიამიტობით, თუნდაც ღიბლის მდგომარეობით და აბსოლუტურად გამოუცდელ ასაკში,
ერთ მშვენიერ დღეს საკუთარ თავთან აღმოაჩინე რომ ხარ უკვე სასულიერო პირი, ბერი და ეს ნიშნავს იმას, რომ შენს თავში უნდა ჩაკლა ყველა ის გამოწვევა თუ ყველა ის ვნება, რომელიც ერთ მშვენიერ დღეს აღმოაჩინე რომ თურმე მკვდარი კი არა პირიქით, ზედმეტად მოგეძალა, მაგრამ უფლება არ უნდა მისცეს საკუთარ თავს, ვინაიდან შენ ხარ ბერი. ამოცემულ სიტუაციაში, როგორც წესი, ადამიანების უმრავლესობა მით უმეტეს ახალგაზრდა ასაკში, პატარა ასაკში გაბოროტდებოდა, უბრალოდ მონასტერს დატოვებდა და გაიქცეოდა. იმ ადამიანების მიმართ შეიძლება შენ არ გახასიათებდეს სიძულვილი და აგრესია, მაგრამ გარკვეულწილად გულისხმობა ხომ არ გაგჩენია, რომ აი შენი პატარა ასაკით ისარგებლეს და აბსოლუტურად მომზადებლად გახდი ბერი? ყოფილა კი ეგეთ ფიქრიც მოსულა, ეგეც ყოფილა. ანუ ვადანაშაულებდი სხვას ამაში, რადგან მე არ მქონდა სათანადო გამოცდილება და არ ვიყავი ჯერმის ადამიანისთვის. მე მინდოდა შეიძლება ეს, მაგრამ როცა შენ ჩემზე მეტი იცი, ჩემზე მეტი გამოცდილება გაქვს, ჩემზე მეტი ცხოვრება გაქვს გავლილი და სულიერად ჩემზე მეტად აღმოჩენილი ხარ, შენ არ უნდა მომცე ეს მე ესე მალე, სანამ არ გამეთავდები, სანამ არ მივალი მსაზრამდე. ანუ როგორც ფოლადი იწვნობა ცეცხლში, რაც უფრო მეტ ხანს გამოიწვნება, მით უფრო მყარი გამოდის ფოლადი. ეს მოცილებაში იწვნება ადამიანის ასურველი არის, რომ ხანგრძლივი იყოს მოცილების პერიოდი, რომ ადამიანს ჰქონდეს უკანდასახევი გზა. ახკვეცა გრძელდება სულ 9:40, 40 წუთი და მონაზონი ხარ მთელი ცხოვრება. ასე რომ კარგად უნდა დავფიქრდეთ, კარგად უნდა გავაანალიზოთ ყველაფერი, ჯერ ჩვენი თავი უნდა შევიცნოთ, ღმერთი უნდა ვიპოვოთ და შემდეგ მივიღოთ ეს გადაწყვეტილება. მამა, ბერი რომ არისო, შენს თავს სათხე და ვინ იქნებოდი? ალბათ ვიქნებოდი დიზაინერი. ბავშვების ოცნება იყო ჩემი. და ხელს უშლის ერთი მეორე დღეს? როგორ ფიქრობ, ამაში ხوار დაგაზარალა შენმა ბერობამ, რომ შენი ნიჭიერებისთვის მიგეცა გზა და ყოფილიყავი დიზაინერი და შეგექნა რაღაცეები, რა რისი შექმნაც ვთქვათ, შენთვის სასურველი იქნებოდა და რისი ნიჭიც გექნებოდა? ან ხელს არ უშლის ჩემი ასეთ რაღაც სომიერების ფარგლებში შეიძლება ყველაფერი შეუთავსოთ, მაგრამ რაღაც ახლა დიზაინერი ტანსაცმის მონაზონებს ტანსასულიერო პირი ვერ გახდები, მაგრამ ანუ აი სამკაულებს ვქმნიდი რაღაც პერიოდი, რაღაცებს აკეთებდი, რაღაც ხდები, შეიძლება კი შეუთავსოთ მონაზონებს, მაგრამ იმოცნებას ბავშვობისას ნამდვილად ვერ ავიხდენ და დღეს ალბათ რაღაც მოქსოვილი. მადლობა. მამალია, შენ უამრავი ადამიანი გიცნობს, უამრავი ადამიანი პატივს ქცემს, უამრავ ადამიანს უყვარხარ და არ ხარ გულწრფელები ვიყოთ ისეთი ბერი, რომ მონასტერში იყო გამოკეტილი და კელიაში საკუთარ ცოდებს გლუვობდე და საკუთარ შეცდომებს ნანობდე. რას უფრო მეტად ნანობ ცხოვრებაში? ცოდებს უფრო მეტად თუ იმას, რომ ამასაკში ბერი ხარ? ალბათ ორივეს. თანაბრად? ორივეს თანაბრად, კი. ეს ერთი მეორესთან როგორ მოდის? თავსდება თუ კი იმის სინანული გაქვს, რომ ცოდვაში ხარ, მაშინ ამავდროულად იმის სინანული როგორ გაქვს, რომ ბერი ხარ? ძალიან რთული არის. რთული შეკითხვა. და ამისვით. თავსდება, იმიტომ რომ ბერი რადგან ხარ, რადგან ბერი ხარ, უფრო მეტად გაქვს სინანული, უფრო მეტი განცდა გაქვს ყველაფერზე, ელემენტარულიც უფრო მეტად გაწუხებს, რაც უფრო მეტი მოგეცემა და რაც უფრო მძიმე ჯვარს აიღებ და ზიდავ, ხო უფრო მეტი მოგეთხოვება ღვთის წინაშე და ვისაც განცდა აქვს, ოდნავი მაინც და ოდნავი სიყვარული აქვს ღვთის და ოდნავი სინანული მაინც აქვს, ხო ის ელემენტარულ ცოდვასაც დიდად განიცდის და შესაბამისად სინანულიც უფრო მეტი მაქვს, რადგან მონაზონია. მამა, შენს ცხოვრებაში არიან რა თქმა უნდა ოპონენტებიც და მოწინააღმდეგებიც, რომელიც ალბათ კრიტიკაში გიდგან და ბევრ ამაზე წინააღმდეგობას გიწევენ და გაკრიტიკებენ კიდეც. რას ეტყოდი იმ ადამიანებს, რომელიც პრაქტიკულად გაბოროტებულია და შეიძლება მას ჰქონდეს საკუთარი აზრი, მაგრამ ზედმეტებში გადადის და შეიძლება ხშირ შემთხვევაში შეურაცხყოფაც კი მოგაყენოს? ღმერთი შეეწიოს ყველას. ყველას აქვს თავისი აზრის გამოხატვის უფლება, ყველა ადამიანი თავისუფალი არის თავის აზრში და თავის თავში. მაგრამ ურჩევი იმას, რომ შეიძლება მეტი სიყვარულით ვიცხოვროთ და სიყვარული გქონდეს ერთმანეთის. როცა სიყვარული გვაქვს ერთმანეთის, მაშინ არ არის ჩვენში აგრესია, არ არის ჩვენში ბოროტება, არ არის ის ბილწი სიტყვა, რასაც წერთ ხოლმე და დღეს სამწუხაროდ სასულიერო პირებს
ესე მოიხსენებენ, რაც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა იყოს, როგორი ცოდვილიც არ უნდა იყოს, სასულიერო პირი, როგორი დაცემულიც არ უნდა იყოს, არა გვაქვს უფლება ჩვენ, რომ ის კიდე დავამძიმოთ, განვიკითხოთ, უშვერე სიტყვებით მოიხსენიოთ, ჩვენ თავს კარგავთ ამ დროს. ჩვენ თავს კარგავთ და ჩვენ სულს აზიანებს ეს. იმდენად აზიანებს, რომ შეიძლება საერთოდ დაგვაშოროს ხმეთთან ამ ყველაფერმა და ხმეთი შეეწიოს ყველას, ხმეთმა ძალამიცეს ყველას. და უნდა ვეცადოთ ყველა რაც შეიძლება მეტი სიყვარულით ვიცხოვროთ. ხან ჩემს მონაზნობასთან დაკავშირებით ხან აკითხოთ სამისვით, შეიძლება არა შესაბამისი ჩემი ცხოვრება მონაზნობასთან, მაგრამ ყველას ადამიანის თავისებური აზრი უყალიბდება და ამ ჩემთვის არ არის მონაზნობა მოჩვენებითად დახეული კაბიციარული და გაბუძგული წვერითად მითხრა მონაზნობა სულიერ მდგომარეობა. აი გერმანი ალიასკელი იყო ესეთი წმინდა მამა, რომელიც განდეგილად გავიდა და მოღვაწეობდა აღიკვეცა პირად და განდეგილად მოღვაწეობდა და მისი მოძღვის ლოცვაკუთხევით და შეგონებით წამოვიდა დატოვა განდეგილობა და შეუდგა მისიონერ მოღვაწეობას და დღეს წმინდანი არის და ხალხთან ურთიერთობით შეიძლება უფრო ბევრი რამე გავაკეთოთ, ანუ ერთი ადამიანის სულით თუ გადავარჩინეთ, ჩვენ წამოვედით ჩვენი სულის გადასარჩენად ჯერ და ჩვენი თავი გადავარჩინოთ და ჩვენი სული ვიცხოვნოთ, მაგრამ ჩვენს გარშემო არიან ადამიანები, ჩვენ მოვიცულეთ ეს სოფელი, ეს წუთი სოფელი და ცოდვა და სიბილწე ამ სოფლის, მაგრამ არა ადამიანები და ვისაც ვჭირდებით ჩვენ და ვისთვისაც ერთი სიტყვაც ნუგეში იქნება, ეს არ უნდა დავინანოთ. მაგრამ შეიძლება ის სიყავი მონასტრის კარებს რომ მიადექი, ეს ის ასაკია, როდესაც პრაქტიკულად რაღაცა მთავრდება და უფრო დიდი და მნიშვნელოვანი იწყება. მაინტერესებს იმას აქში, როცა მონასტერში მიხვედი, ჭავჭავაძის განდეგილი წაკითხული ქონდათ? კი, ბავშვობაში, სკოლის პერიოდში ქონდათ განდეგილი წაკითხული და მაინც გადაწყვეტეთ რომ ბერა ჩემდგარიყავით? მაგრამ მაშინ არ ვიფიქრე ამაზე, არც კი გამხსენები, არც კი გახსენებიათ. მამაო, სოციალურ ქსელშიც საკმაოდ თამამი ხარ, საკმაოდ აქტიური ხარ, მაპატიეთ ამ კითხვისთვის, მაგრამ უნდა დაგისვათ, აგწერენ ხოლმე სასიყვარულო მესიჯებს, იმიტომ რომ თან სიმპათიურიც ხართ ყველაფერთან ერთად, რომ ხართ ახალგაზრდა და როგორ იგერიებ იმ ჯარს, რომელიც შეიძლება გწერდეს რომ მოსწონხარ ძალიან და უყვარხარ და ასე შემდეგ. ეს ხომ ბერისთვის გარკვეულწილად ძალიან დიდი განსაცდელია და მე მის თქმა მინდა ამ განსაცდელებს ხელოვნურად შენს თავზე შენ თვითონ ხომ არ უშვებ, თუნდაც იმით რომ ასეთი გარეგნობის ხარ და თან ძალიან ახალგაზრდა ხარ და თან სოციალურ ქსელში ხარ ძალიან აქტუალური და აქტიური. კი, მოდი ესე ვთქვათ, შევეჩვიე ამ ყველაფერს. არის ნამდვილად ესეთი მესიჯებიც მომის, რომ არ მალავენ თავით დამოკიდებულებას და განწყობას და გწნობებს და პირდაპირ წერენ, მაგრამ ყოველთვის ვცდილობ, რომ ავირიდო რაღაცნაირად და ღმერთისკენ ვიმართო ეს ადამიანები და ღმერთი დავანახო და სხვა მხარე დავანახო, რაღაც სულიერი მხარე, რაც არის შემში. ნუ ადამიანი ყოველთვის გამოდით მამაო. მეტნაკლებად, მაგრამ ვცდილობ. ძალიან დიდი მადლობა ამ გულწრფელობისთვის. რას ეტყოდი დედას, რომელიც დარწმუნებული ვარ ახლა ზის სოციალურ ქსელში და ჩვენ ორს გვისმენს და გვიყურებს, აი უფალმა რო კითხვა დაგისვას, აი ყველაზე მეტად დედის წინაშე რას ნანობ და მამელია, შეძლებ კი რომ დედასთან იყო გულწრფელი და ეს ყველაზე დიდი მესიჯი იყოს შენი დედისკენ გაგზავნილი და დღეს კონდეს ამის შანსი და საშუალება, როგორ გამოიყენებდი ამას და რის გამო სთხოვდი დედას შენდობას? პირველ რიგში მინდა დედას გადაუხადო მადლობა, ეს ჩემი ხრიდან მადლობა უხდა ყველაფრისთვის. ბავშვობიდან დღემდე ის არის გმირი დედა ნამდვილად და ბოდიში ხვდი იმის გამო, რომ რა ტკივილიც გადაიტანა და რა განსაცდელიც ჰქონდა იმ პერიოდში, რომ მე მონასაში წამოვედი და ფაქტიურად მარტო დავტოვე ყველაზე მნიშვნელოვანი ვინც იყო მის ცხოვრებაში და ყველაზე ძვირფასი, ის გამოეცალა ხელიდან მისი შვილი და დარჩა მარტო სრულიად და ძამძიმე პერიოდი იყო მის ცხოვრებაში, ამისთვის მინდა შენდობა ვთხოვო, მაგრამ მადლობა ღმერთს, ღმერთმა ალბათ უკეთ უწყისა იქნება ჩვენთვის უკეთესი და დღეს ბედნიერი არის მისი მონაცნობით და მისი ლოცვა მეწევა და მისი ლოცვა მაძლიერებს დღესაც და მაძლევს ძალას, რომ ეს ერთულები, ეს ბრძოლა ჩემთავთან გადავიტანო და
მადლობა, მას ამბობდა. შენ როგორ ფიქრობ, მამაელია, მიუხედავად იმისა, რომ იყავი პატარა, იყავი გამოუცდელი, იყავი არასრულწლოვანი, მაინც შენის ნაბიჯი გადადგი, რომელიც შენი კეთილინება იყო და რომლის წინააღმდეგაც შენ არ წახვედი და გახდი სასულიერო პირი, ანუ აღკვეცე ბერად, მაგრამ ეს იყო შენი ნება, გინდა არ გინდა, ეს მაინც შენი ნება იყო. მაგრამ დედამის ნაბიჯი გადადგა ისე, რომ მისი ნების წინააღმდეგ წავიდა, იმიტომ რომ ის მისი შვილის გამო გახდა მონაზონი. უფლის წინაშე, რომელი უფრო დიდ ჯვარს ატარებს, მამაელია? დედა. რატო? დედა უფრო მძიმე ჯვარს ატარებს. ერთი, იმიტომ რომ იმდენად მოჭარბებული ქონდა შვილის მიმართ სიყვარული, გადადგა ეს ნაბიჯი, აღიკვეცა მონაზვნად, თვითონ ვერ ვიტყვი, აი როგორც მე აღიკვეცე, გაუცნობიერებელი იყო ჩემი ეს ნაბიჯი და მერე ვიპოვე ღმერთი მონასტერში. დედაომაც მონასტერში მოსვლის შემდეგ დაიწყო სულიერი ცხოვრება და ნოლიდან დაიწყო მისი მონასტერული ცხოვრება და ის უთავსებს დღეს ამ ყველაფერს ერთმანეთს, უსომოდ უყვარს მისი შვილი, მაგრამ შეიძლება ჩემზე მეტად დღეს უყვარს ღმერთი. ჩემს გამო წამოვიდა ის მონასტერში, მაგრამ ის თანამდვილებით ვიცი, რომ მე დღეს მონასტერიდან წავიდა და აუცილებლად მის სიცოცხლის ბოლომდე დარჩება მონასტერში. თუმცა უშვება მას, რომ შეიძლება მონასტერიდან წამოხვიდე. შეიძლება ყველაფერი მოხდეს, მაგრამ სულ ამის არ მაქვს. მამაელია, შენ როგორ ფიქრობ აი ამ წლებიდან, ამ გამოცდილებიდან, ამ ომებიდან, ბრძოლებიდან გამომდინარე, აუცილებელია მე რა რომ თქვათ, აყვეცილი ხარ ბერად და მიხვდი რომ თურმე შენი გზა არ ყოფილა და თან ძალაც არ აქვს და უნარი არ აქვს რომ ამ ყველაფერს ებრძოლო. საზოგადოებრივი აზრის გამო გულისხმობ საზოგადოებრივ აზრს და მოცემულ სიტუაციაში გვერდზე გადავდოთ რელიგიური რწმენა წარმოდგენები. საზოგადოებრივი აზრის გამო, იმის გამო რომ შეგეშინდება ვიღაცა ქუჩაში ქვებით არ გამოგეკიდოს, რომ ყოფილი ბერი გერქვას, თუმცა ყოფილი ბერი ტერმინი არ არსებობს, ბერი ყოველთვის ბერია, თუნდაც ბერის კაცულად ცხოვრობდეს, მაინც და მაინც რომ გინდა არ გინდას პრინციპით დარჩე მონასტერში, იმიტომ რომ შენ აკვეცილი ხარ და თუმცა იქ მონაზნურად არ ცხოვრობდე, თუმცა იქ საშინელ ცოდვებს ჩადიოდე, შენ ზიარ მომბობ, ზოგადად ვსაუბრობ, აი ასეთ ცუდ, ასეთ დაკარგულ ბერობას გაცხადებული ერისკაცის სამოსში ცხოვრება არ ჯობს, რა თქმა უნდა. მაგრამ ხშირად მიფიქრი ამ ყველაფერზე, მაგრამ ერთი რაღაცის შიში მაქვს. ჩემ თავზე ვიტყვი, სხვაზე არ დავიწყებ საუბარს. ყოფილა ესეთი ფიქრი, ბევრჯერ მიფიქრი ამ ყველაფერზე, მაგრამ ერთი რაღაცის მეშინია. შეიძლება წავიდე, გამიმოსო ერის, ანუ ჩემთვის მონაზვნობა არა მაცხოვნებელი, ესე ვთქვათ, ადამიანს აცხოვნებს მორჩილი, მარტო მონაზვნობა არ არის მაცხოვნებელი, მარტო მონაზვნობა არ არის, ანუ ერის ადამიანსაც შეუძლია ცხონდეს, მაგრამ მონაზონი უკვე აქ თქმა გაქვს დადებული ღვთისინაშე, რომ შენ აღესრულები როგორც მონაზონი. ბევრჯერ მიფიქრია და ბევრი ბრძოლა ყოფილა. კითხვა მინდა დაგისვა აგრეთვე, მერე დამავიწყდება. არასრულწლოვან ასაკში აღიკვეცე ბერად, დაირღვა შენი როგორც მოქალაქის უფლება? კი, დაირღვა. კი, ერთი რაღაცის მეშინია, ანუ წეხან რასაც ვამბობდი, რომ შეიძლება აღარ მომეცეს სათანადო სინანული, შეიძლება მე დაუშვა გონებაში, შეიძლება პირიქით მოხდეს დაუშვა გონებაში და ვიფიქრო იმაზე, რომ მოდი მე წავალ რაღაც პერიოდი, მივიცემ ჩემ თავს უფლებას, რომ საერთოდ ცხოვრებით ვიცხოვრო, რაღაც პერიოდი გავექცე ამ ყველაფერს, რაღაც პერიოდი დავისვენო ამ ბრძოლისგან, განვერიდო ამ ყველაფერს და მივიცე ჩემ თავს რაღაცის უფლება. მაგრამ ყოველთვის მეშინია იმის, რომ შეიძლება აღაც გათენდეს ხვალინდელი დღე, შეიძლება აღაც მქონდეს სინანული შესაძლებლობა. ამ აზრიდან გამომდინარე კითხვა გამიჩნდა, შეიძლება ნაბიჯი არ გადადგა და მონასტრიდან არ წამოვიდეს ახალგაზრდა, რომელმაც ეს ნაბიჯი გადადგა, თუმცა შეიძლება აღმოაჩინა საკუთარ თავთან, რომ ეს მისი ცხოვრება არ არის და იმის შიშით, რომ იქნება ხვალინდელი დღე, არ დადგეს და ამიტომ ვერ წავალ მონასტერში. თუმცა მონასტერში დარჩენა, მაგრამ არა მონასტრულად ცხოვრების შემთხვევაში რა შეიძლება მოხდეს? უფრო მეტი პასუხისგებლობა არა გვაქვს შეიძლება დაიკარგოს ადამიანი. იმ შემთხვევაში გავამართლებდი ალბათ მონასტრიდან წასვლას, თუ ის არის დამაბრკოლებელი,
ძმობის მიმართ დამავადგენელი არის მისი ცხოვრებით და კინოვილ ცხოვრებაში მას შეაქ შფოთი და ძმობა და საძმო ვერიტებს ამასთანავე კოლდებიან ადამიანები. მაგ შემთხვევაში შეიძლება მისი გადიდება რაღაც პერიოდი წავიდეს. შეიძლება მონასტრის წევრები არ დაბკლდეს, მაგრამ თუ საკუთარ თავთან მკლდება ადამიანი და ამას იმდენად ფარულად აკეთებს, რომ იმის ძალაც არა აქვს, რომ აშკარად გამოიტანოს ეს ყველაფერი, ამ შემთხვევაში რა ხდება? ის საკუთარ თავს ხო ინგრევს და რეალურად ტვილში ცხოვრობს? რა თქმა უნდა, მაგრამ უნდა დაიწყოს ძიება საკუთარ თავში, რა უნდა ცხოვრებაში. ერთისთვის მიიღო უნდა. შეცის რა არის ბერობა მამაილია, მხოლოდ საკურთხევლის წინაშე, ძალიან პატარა ასაკში, გამოუცდელ ასაკში დადებული აღთქმა თუ ცხოვრების წესი. ცხოვრების წესი. რომელიც ხშირად რომელსაც ვერ ვასრულებთ სათანადოდ, როგორც მოგვეთხოვება. თუმცა არის შანსი და არის იმის საუბარც და იმედიც, რომ ყველაფერი შეიძლება. რა თქმა უნდა. ანუ ამ ასაკში რომ დავიწყოთ, მე დავიწყო ასკეტური ცხოვრება, გულწრფელად ამბობ, მე 10 შემიძლია, 10 შემიძლია გავიდე განმარტოვებით ვიცხოვრო, 10 შემიძლია კაცი პირობებში ცხოვრება, თუმცა მიცხოვრია და გამომიცდია და გამომივლია მორჩილების პერიოდში. რამდენი ხანი იყავით მამელია მორჩილი? 1 წელი. ეგ საკმარისია იმისთვის, რომ ვერა დაიგვაცოს ადამიანი. რა თქმა უნდა, არა, რა თქმა უნდა, არა. მორჩილების პერიოდი კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ აუცილებელია და შეიძლება იყოს ხანგრძლივი. იმიტომ რომ მონაზნობა ხო არის ხარისხი. მონაზნობა არის ცხოვრების წესი. ვინც ცხოვრობს მონაზნად და ცხოვრობს კინოვიურ მონასტერში, მისი ცხოვრების წესით ის მონაზონი არის. და თუ ჩვენ ვამბობთ, ხშირად ვეკითხები ხოლმე, ამისო, ნუ რატო გადაწყვიტე ვერობა? რატო გინდა ვერობა? ცხონებისთვის, ცხონების გამო. და თუ ცხონება გვინდა, ჩვენთვის მთავარი არ უნდა იყოს ხარისხი. არ უნდა ვიტოდეთ ხარისხისკენ, არ უნდა ვიტოდეთ პატივისკენ. ცხოვრების ასეთ უნდა ვიყოთ მონაზნები, უნდა მივენდოთ სულიერ მოწყვას, ვინც ყავს არჩეული და მან გადაწყვიტოს, როდესაც ჩვენ მსათ ვიქნებით ამისთვის. და ამისი საჭირო არის დრო. ჩვენ თავთან ბრძოლა უნდა დავიწყოთ. ჯერ ძალიან რთული არის მოკლა შენი ძველი კაცი და დაიბადო ახალი, მიიღო მეორე ნათლისღება, რაც მონაზნობა არის. და ამ ყველაფერთან ბრძოლაში გჭირდება გამოცდილება. ეს ყველაფერი თუ არ გაიარე წინასწარ მოჩილების პერიოდში და ეს ყველაფერი თუ არ გაიაზრე, მონაზნობაში ძალიან გაუჭირდება ადამიანს. ამ ყველაფერთან ბრძოლა. წარმოიდგინეთ, დამხელებ ბრძოლა აქ ადამიანს, ერისკაც, რომელიც წავიდა მონასტერში და დაადგა ღვთისგზას და უნდა რომ უარყოს ეს სოფელი და ღმერთით იცხოვდეს, რაც შეიძლება მეტი სიყვარულით, ასკეტიზმით, თუმცა ასკეტიზმი ძალიან ინდივიდუალური არის, ვისაც როგორ შეუძლია, არ მოგვეთხოვება ჩვენ ეს ასკეტიზმი, ჩვენ ინდივიდუალური არის ეს დოთა განმავლობაში მოდის თუ ამის სურვილი და მსაუბრო გვექნება. და როცა ადამიანი გამოუცდელი არის ამ ბრძოლაში, ეს არ გაუვლია და არ უბძვია საკუთარ თავთან, ჯერ თავის ნერვებს ვერ ამარცხებს, საკუთარ სისუსტეებზე მახლა ვერ დგება და მონა არის თავის სისუსტეების, მონაზნობაში უფრო მეტად გაუჭირდება ეს ადამიანს, იმიტომ რომ უფრო მეტი წინააღმდეგობა და უფრო მეტი ბრძოლა წამო მონაზნობაში. ძალიან დიდი მადლობა მამაილია, მე აღფრთოვანებული ვარ შენი გულწრფელი პასუხებით. სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დროა მოიწურა, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ უამრავი ადამიანისათვის დღევანდელი გადაცემა იქნება დამაფიქრებელი და ალბათ ხვალიდან მაინც გადავდგამთ ჩვენთვის სასურველ ნაბიჯებს, ისე რომ არც მონასტერი და არც ერი არ დავაზარალოთ და ორივეს გულწრფელ მსახურებაში ვიყოთ. ძალიან დიდი მადლობა, შენ გეწეოდეს ამ მეტად რთულ გზაზე, უფლის მადლი და წყალობა. დიდი მადლობა ძვირფასო რადიო მსმენელებო და Facebook მაყურებლებო, რომ ხართ ჩვენი გადაცემის ერთგული მსმენელი და მაყურებელი. მე გემშვიდობებით მომავალ ხუთშაბათამდე. ფიქრი მართავს ადამიანს, მაგრამ უმჯობესი იქნება თუ ადამიანი ისწავლის ფიქრის მართვას. აუცილებელია იაზროვნო იმისთვის, რომ იარსება. ფიქრმა შექმნა ხილული თუ უხილავი სამყარო. ფიქრმა გააჩინა ადამი და ადამს გამოუცდელმა ფიქრმა დააკარგვინა სამოთხე. ამიერიდან მე მამა პეტრე კოლხი ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში შეხვდებით. ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე.